Epatia ziani. Ratom aranas gaurebs sakhamtsipostvis miqenebul zarals Iosep Makrakhidze. Samartlis da qanonis gankhortsieleba am khoqanashi damokidebulia megobrobaze, qanon sistemaze, interesebze. Mat arakt upleba am sakhselebis motkhovnaze uaritkvan da khelisuflebis sherchevitis samartali. Iza shetsonebat armiachniat, rom Jonishagulitsis mimat gartseldes. Srulad amnistia. Amnistia Makrakhidzes da patimroba 78 წლის მოხუც. Ხო, ერთ შემთხვევაში მოქალაქეს ეუბნები რომ ეშენ პატიობ რაღაც დანაშაულს, მაშინ იგივე გაუთხა მეორესაც. ცივი ყავა, ხალოდნი კოფე. აბა ცივი ყავა. ცხუნვარე მზე და ლურჯი ზღვა. პლაჟზე გატარებული რთული ბავშვობა. თელი დღე დავდი, მიღლები ძალიან. Патар дамкავს ავა და იმისთვის წამლები მიყავს. ქუთიშვილის დედამ როგორ ვიყვე გურის მანკიან ბავშვთან, აქეთ წამალი მჭირდება, აქეთ საჭმელი მჭირდება. წამლისთვის, სკოლისთვის და უბრალოდ საჭმლისთვის საშოვარზე გასული პატარები. დის გამო არაფერი არ შემეზარება. აი ჩამოვალდე რომ ვიმუშაო და სკოლის ფული გავაკეთე. ბავშთა შრომა და ბავშთა დაცვის პოლიტიკა საქართველოში. ცივი ყავა. აბა ცივი ყავა. საქართველოდან სოფლიო პოსკრიპტუმის ობიექტივში ყოველ კვირას საღამოს 9 საათზე.